მოგესალმებით, დღეს სამშაბათია და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ახალგაზრდულ გადაცემას სტუმრად ვაკოსთან, მე მისი წამყვანი ვაკო ციკლაური ვარ. დღეს ჩვენ სტუდია პალიტრის შესახებ ვისაუბრებთ. სტუდია პალიტრა, რომელიც ახალციხეში 1995 წლიდან არსებობს. აქ კვირაში ორჯერ სიმღერის გაკვეთილზე 45-მდე მოსწავლე დადის. სწორედ დღევანდელი ჩვენი სტუმრები სტუდიის მომღერლები ლიკა კაველიძე და ფაკო მოდებაძე არიან, რომლებიც სტუდიაში ბავშვობიდან დადიან. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები, თუმცა ვიდრე გადაცემას დავიწყებდეთ, ნახოთ ჩვენ მიერ მომზადებული სიუჟეტი სტუდია პალიტრის შესახებ. ეს სტუდია პალიტრაა, რომელიც ახალციხეში 1995 წლიდან არსებობს. აქ კვირაში ორჯერ სიმღერის გაკვეთილზე 45-მდე მოსწავლე დადის. გამიხსენე სკოლა სტუდია, რატომ? იმისთვის, რომ ბავშვი განვითარებული იყო მეტად ჰარმონიულად და ჩამოყალიბებული იყო ჰარმონიულ პიროვნებად. და ამისათვის მუსიკალურ საგნებთან ერთად შევიტანებ სხვადასხვა საგნები. მაშინ ზოგადად საგანმანათლებლო სკოლებში ეს საგნები არ იყო, ასე აქტიურად არ ისწავლებოდა. ეს იყო ეთიკა, მეტყველება, ხელოვნების ისტორია და ინგლისური. და რა თქმა უნდა, მუსიკა თავისი შემადგენლობით. 2000 წლის განმავლობაში პალიტრამ არაერთი თაობა აღზარდა. სტუდიის მომღერლები საქართველოსა და მის ფარგლებს გარეთ სხვადასხვა კონკურსებსა და ფესტივალებში ხშირად მონაწილეობენ. დავდივართ კონკურსებზე. სულ ერთხელ ხას ვიყავით გიორგი ცაბაძის სახელობის კონკურსზე, ყოველ წელიწად დავდივართ კომპოზიტორთა სახლში. ტრაბახში არ ჩამოვარდვებთ ალბათ, მაგრამ ფაქტია, ჩამოვიტანეთ რვა პირველი ადგილი და ერთი გრამპრის მფლობელი გახდა ჩვენი ლიკა კაველიძე. შარშან ვიყავით ისევ გიორგი ცაბაძის სახელობის კონკურსზე და 11 პირველი ადგილი ჩამოვიტანეთ. შარშან წინ ინდივიდუალურ შემსრულებელთა კონკურსზე 4 გრამპრი ჩამოვიტანეთ და ასე შემდეგ და ბულგარეთშიც გახდით. საფულში და იქენადაც საერთაშორისო კონკურსზე და იქენადაც გამარჯვებულები დავბრუნდით. აქ ყველა სიმღერის ნიჭი და სიყვარული აერთიანებს. მე ძალიან მიყვარს სიმღერა, ამიტომ დედიკამ მიიყვანა სულ პატარა მიიყვანა სიმღერაზე. აქ ძალიან საინტერესოა, გავდივართ კონკურსებზე, ფესტივალებზე და კონცერტებზე. ვსწავლობ ფორტეპიანოზე დაკვრასა და ბევრ საბავშვო სიმღერებს. მუსიკა არის ღმერთების ენა. სტუდია პალიტრა ივნისში ახალციხეში სოლო კონცერტს გამართავს. სტუდიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ მისი სურვილია, რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა დაინტერესდეს სიმღერით. მოუწოდებ ყველა მშობელს, რომ ატაროთ ამერეთი შვილები მუსიკაზე, იმისათვის, რომ მათვა იმოგზაურონ ამ უშვენიერეს სამყაროში, რასაც ხელოვნება ჰქვია. ჩემი მიზანი და ჩემი მიზანიც და ჩემი ცხოვრებაც არის მუსიკა, ბავშვი და ოჯახი. ჩვენ დავბრუნდით ეთერში, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს არის სამხრეთის კარიბჭეს ახალგაზრდული გადაცემა სტუმრად ვაკოსთან. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები სტუდია პალიტრის მომღერლები არიან. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მადლობა რომ ხართ დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები. მოდი პირველ რიგში ჩვენს მაყურებელს თქვენი თავი წარმოუდგინეთ. მოგესალმებით, დიდ პირველ რიგში დიდი მადლობა ვაკო გადაცემაში მოწვევისთვის. მე ვარ თაკო მოდებაძე, ვსწავლობ მეხუთე საჯარო სკოლაში. ასევე მეც მადლობა ვაკო მოწვევისთვის გადაცემაში. მე ვარ ლიკა კაველიძე და მე ვწავლობ ნომერ 5 საჯარო სკოლაში. მოდი ლიკა, შენგან დავიწყოთ. მოდი გითხარი, რამდენი წლიდან მღერი ხარ? ზუსტად ესე არ მახსოვს, მაგრამ მშობლების გადმოცემით ბაღის ასაკიდან სადღაც 3-4 წლის ასაკიდან მღერი ვარ. შენ თაკო? როგორც ვიცი, ასევე 3-4 წლის ასაკიდან მღერი. თავიდან როგორ დაიწყეთ, რომ გითხრათ, ეს იყო თქვენი სურვილი თუ მშობლებმა მიგიყვანეს? როცა მშობლებმა გაიგეს სტუდია პალიტრის შესახებ, გადაწყვიტეს მიიყვანე, ოღონდ ჩემი მონაცემების გათვალისწინებით, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მშობლების სურვილი იყო და იმის გათვალისწინებით, რომ მე მქონდა მუსიკალური მონაცემი, აქედან გამომდინარე შეთვალეს საჭიროთ, რომ მე სულიყავი ხელოვნების სტუდია პალიტრაში. აი პატარა რო იყავი მღეროდი თუ აი რეგრო მოგიყვე? კი, მღეროდი, ბაღში დავდიოდი, აქედან გამომდინარე მიწოდა სხვადასხვა ღონისძიებებზე გამოსვლა სიმღერა და ასე შემდეგ. შემდეგ სკოლაში რომ მოვიდი, უკვე სკოლის ასაკიდან დავდიოდი ხელოვნების სტუდიაში.
Ჩვენ პარალელურად სწავლობთ ახალციხის მეხუთე საჯარო სკოლაში. როგორ უთავსებთ სწავლასა და სიმღერას ერთმანეთს? ძალიან კარგად პირიქით. სიმღერა გვეხმარება იმაში, რომ გაკვეთილები უფრო კარგად შევითვისოთ და ასე შემდეგ. და ეს გულისხმობ. აი, რას გულისხმობ, თვითონ სიმღერა იმდენად ხსნის, თვითონ სკოლაშიც კი ძალიან განვითარდეს, ძალიან კარგი საშუალება. აქედან გამომდინარე, მომზადებულები ვართ იმისთვის, რომ რთული საგნები თუ ნაკლებ რთული საგნები უფრო კარგად ავითვისოთ. შენ თაკო არ გეშლება ხელის სწავლასა და? არა, ნამდვილად არ მეშლება, პირიქით. ძალიან მიყვარს ატმოსფერო. ძირითადად რა ჟანრის სიმღერებს მღერით? მაგრამ მასწავლებელი ყველანაირად ცდილობს, რომ რაც შეგვეფერება, რა ჟანრიც უკეთ გამოგდის, ის ჟანრი გვამღეროს. ოღონდ რა თქმა უნდა ცდილობს, რომ ყველა ჟანრში თავი გამოცადოთ. შენიკა? კი, იგივე მინდა ვთქვა, მაგრამ მასწავლებელი ცდილობს, რომ ყველა ჟანრი დაგვენახოს სხვა კუთხით, იმიტომ რომ ყველა ჟანრს აქვს თავისი სხვა კუთხე, აქედან გამომდინარე, ჩვენთვის რომელიც უფრო საინტერესოა და უფრო კარგად გამოგვდის და შეგვეფერება, რა თქმა უნდა, იმ ჟანრს ვღარი ვართ. თაკო, თუ გახსოვს პირველად რა სიმღერა შეასრულე? პირველად მახსოვს 3-4 წლის ასაკში, რომ ასაკში ბახში ვიმღერე სოლო თუშური. თუშური. გახსოვს ხო დღემდე ეს სიმღერა? კი, როგორ არა. შენდიკა? მე სიმღერა არ მახსოვს. მაგრამ პალიტრაში რა, როდესაც სტუდია პალიტრაში მიხვედი, აი პირველად რა სიმღერა შეასრულე? როგორ მახსოვს გონი საქართველოს თავ გვერდწითების. ალბათ ძალიან გიყვართ ხო ეს სიმღერა? კი, ძალიან. ძალიან კარგი. რაღაც განცდა გქონდათ, როდესაც პირველად სცენაზე დადეგით? პირველი სცენაზე ასე არც მახსოვს როგორი იყო, იმიტომ რომ იმენად ემოციებში ვიყავი, ყველაფერი მავიწყდებოდა. მე საერთოდ ვერაფერს ვერ ხედავდი, ერთადერთი მარინა მასწავლებელი. და მახსოვს კარნახობდა სიტყვებს, იმენად დაბნეული ვიყავი. და რამდენი წლის იყავი? არის ალბათ 9 წლის, ან 8 წლის. ზუსტად არ მახსოვს, როცა ის ესეთი მასშტაბური ღონისძიებაში მივიღე მონაწილეობა. შენ თაკო? მეც კი ალბათ დაახლოებით 9-10 წლის ასაკში მივედი და იგივე განცდა მოკლედ ძალიან ნერვიულობდი რავი. არც მახსოვს ნორმალურად. მაინტერესებს, რას ნიშნავს თქვენთვის სიმღერა? სიმღერა ალბათ ჩვენი ცხოვრება, ჩვენ განუყოფელი ნაწილი, ალბათ მის გარეშე რავი წარმოუდგენელია. ხო, მე სიგვიო შემეძლო თქვა, ეს სიტყვებით გადმოცემა ძალიან რთულია. რას ნიშნავს ჩვენთვის სიმღერა? ან არ ვიცი. ჩემთვის ყველაფერია. ყოველი დღე სიმღერაა ჩემთვის. ყოველ დღე მღერი ვარ და ესე იწყება ჩემი დღე. ასე რომ ის გარშე წარმოუდგენელია ჩემთვის ერთი დღეც. საყვარელი მომღერალი თუ ყავთ? ძალიან ბევრი მომღერალი მომწონს და ყველა მომღერალის სიმღერა მაქვს, რა თქმა უნდა, მოსმენილი. ოღონდ ესე გამორჩეულად ერთი ვინმე მაინც გეყოლება არ არსებობს. ну ჩემთვის ესეთი აი არ ვიცი სათაყვანებელი ვიტნი ჰიუსტონი რა თქმა უნდა. ой ჩემთვისაც ძალიან მიყვარს და ესე გამორჩეულად კიდე არ ვიცი. ძალიან ბევრი მომღერალი მომწონს და ვაფასებ მათ შემოქმედებას. კომპოზიტორი? კომპოზიტორი გიორგი და კახეთ საბეზები, იმიტომ რომ მათ შემოქმედებას ვღერი ვარ და აქედან გამომდინარე ყველაზე კარგად მათ ვიცნობ და ჩემთან ეს სიმღერები უფრო ახლოს არის. ჩვენ ყველა ქართული კომპოზიტორის სიმღერას ვასრულებთ. რა თქმა უნდა, ყველა ჩვენთვის ძალიან ძალიან საყვარელი კომპოზიტორები ყავს ქართველებს და გამორჩეულად მაინც გიორგი და კახაცაბაძეები. დავითანხმებული კაც განსაკუთრებულები არიან ალბათ გიორგი და კახაცაბაძეები. ანუ ძალიან გიყვართ, ხო? კი. კარგი, გასაგებია. ვისთან ერთად ისურვებდით დუეტში სიმღერის? ნელიკასთან ერთად. ამაზე კარგი პარტნიორი ვინ უნდა ყავდეთ? დუეტში ამაზე კარგი თავის ერთად ნოიმღერა. სხვა ვინმესთან ერთად არ გაქვთ სურვილი? კი, ნებისმიერ მომღერალთან ერთად. მაგალითად ვისთან ერთად ისურვებდი? შენდიკა? მე ხა ჩემთვის საყვარელი ვინ ჰიუსტონი იყო, მაგას ერთად ვეღარ ვიღარებ, მაგრამ შევცდები მას რამენ ერთად დავიმსგავსო. შენ თაკო? არ ვიცი. არ ვფიქრია მგონი ამაზე. კი, არ ვფიქრია. მაგრამ ყველა ცნობილ მომღერალთან ერთად შევასრულებდი დუეტს. გარდა სიმღერისა, სხვა რამის თუ საქმე არის? რა თქმა უნდა, ვსწავლობ და ყველანაირად ვცდილობ, რომ კარგად გამოგვივიდეს ყველაფერი, რავი.
სწავლობთ ვართ დაკავებულები, ასევე ვცდილობ რომ ჩავება რაიმე სპორტულ მაგალითად აქტივობებში ან სხვა რაიმე ისეთს, რაც მე ახალ საინტერესო რამეს მომიტანს, ან რამე ახალ საინტერესო რამეს გავიგებ. ყველაფერში ჩვეულებრივი ადამიანები, როგორც ჩვენი ტოლი ბავშვები, ყველაფერში ვცდილობთ რომ გარკვეული წილი შევიტანოთ და მივიღოთ რაიმე წილი, რავი. კონკურსებზე თუ იღებთ ხოლმე მონაწილეობას? ძალიან ბევრი კონკურსზე გვაქვს მიღებული მონაწილეობა და ბევრი ჯილდო გვაქვს ჩამოტანილი, რა თქმა უნდა. კახა ცაბაძის კონკურსზე, გიორგი ცაბაძის კონკურსზე, ინდივიდუალურ შემსრულებელთა კონკურსზე და რავი, ძალიან ბევრი კონკურსზე გვაქვს მიღებული მონაწილეობა. ასე რა თქმა უნდა, საერთაშორისო კონკურსები გავდივართ ქვეყნის გარეთაც, მაგალითად კინოზაფხულს ბულგარეთში ყავს და იქიდანაც პირველი ადგილები ჩამოიტანეს ჩემმა მუსიკის კლასელებმა. ი უმაღლესი ჯილდო რა გვაქვს? გრან პრი გვაქვს უმაღლესი. რაცა ვიყავით ინდივიდუალურ შემსრულებელთა კონკურსი, როცა ტარდებოდა თბილისში ვიყავით და იქიდან ჩამოვიტანეთ გრან პრი, ყველაზე მაღალი შეფასება. რა სიხშირით იღებთ ხოლმე კონკურსებზე მონაწილეობა? ყოველ წელიწად ტარდება, აქედან გამომდინარე ყოველ წელიწად მივდივართ ვიმზადებით, მაგრამ მე მინდა ერთი რაღაცა ვთქვა, რომ მინდა კონკურსები ტარდებოდეს ჩემს ქალაქში. ძალიან მინდა, არ მინდა მიწავდეს სამე წასვლა, იმიტომ რომ ჩემ ქალაქში ვფიქრობ, რომ ჩემ ქალაქში არის ისეთი ბავშვები, რომელსაც შეუძლიათ კონკურსში მონაწილეობის მიღება და საკმაოდ მაღალი შეფასებების დამსახურება. და აქედან გამომდინარე, მინდა რომ ჩემ ქალაქში ტარდებოდეს რაიმე კონკურსი, თუმდაც სიმღერასთან დაკავშირებით. ძალიან კარგი იქნება, ჩვენ ქალაქში მართლა ტარდებოდეს სიმღერის კონკურსები. მოდი მომიყევით, აი როგორ ატარებთ სტუდიაში დროს? ერთი დღე, ერთ დღეს თუ გაიხსენებ, თუ შეგიძლია, როგორია თქვენი? თვითონ მარნევასტები იმდენად დადებითი ადამიანი, იმდენად უნიჭიერესი, არ ვიცი, ჩემთვის მისაბაძია, ყოველთვის ვიძახი, რა ჩემთვის მეორე დედა. და არც თან ისე განის გაკვეთილი ვერ წუხდებით. იმდენად შრომ, იმდენად დიდ შრომასდებს ჩვენში, რომ ჩვენ შემდეგ ეს უნდა დაუფასოთ და გაკვეთილი გადის ძალიან ხალისით. ვცდილობს თვითონ გაიმეორებს და შემდეგ შევისწავლოთ. ეს ზერელად არ ხდება. თვითონ გვასწავლის ყველაფერს დებს იმაში, რომ ჩვენგან რამე გამოვიდეს. ჩვენგან გამოვიდეს კარგი მომღერალი და პირველ რიგში კარგი ადამიანი. ყოველთვის ამას გვეუბნება, რომ პირველ რიგში კარგი ადამიანი უნდა იყოს. რა დროს ატარებთ ხოლმე სტუდიაში? ალბათ ძალიან გიყვართ იქ მუსიკა. კი, ძალიან. დიდ დროს ვატარებთ მეც და თაკოს. ძალიან დიდ დროს. კი. ძალიან კარგი. ცხადია, ორივეს გაქვთ გეგმები. სწავლის დასრულების შემდეგ რას აპირებთ? რავი, სიმღერა ძალიან მიყვარს მე მაგალითად და ალბათ გავაგრძელებ, არ ვიცი. ალბათ არა, გავაგრძელებ. მე ჩემთვის იმდენად განუყოფელი ნაწილია სიმღერა, რომ არ ვიცი, ალბათ მომავალში შენი პროფესია შეიძლება გახდეს. და მე არ ვიცი, ვიყო მომღერალი. არ ვიცი, გეგმებზე ლაპარაკი, ესე ძალიან რთულია, იმიტომ რომ არ ვიცი ჩემი მომავალი როგორ იქნება. სწავლის დასრულების შემდეგ ჩაბარებას სადაპირებთ? ალბათ არ ვიცი, გვინდა კონსერვატორიაში, მე ძალიან მინდა პირადად, მაგრამ აუცილებლად თავშევ სხვა პროფესიასაც. ნებისმიერს არ ვიცი. მაინც რა პროფესიას? არ მე ექიმი მინდა გამოვიდე. აი სამედიცინო. სამედიცინოზე კი. არ ვიცი მე. სიმღერაც რა თქმა უნდა პარალელურად. არ ვიცი მე არ გადამიწყვეტია ჯერ ჩემ მომავალში. ნუ ზუსტად არ გადამიწყვეტია, მაგრამ ვფიქრობ. ძალიან კარგი. მაინტერესებს თუ რჩევდით ახალგაზრდებს, რომ სიმღერით დაინტერესებულიყო. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იმდენად სასიამოვნო და იმდენად კარგი სფეროა ეს სიმღერა, რომ ყველას ურჩევდი. აი, რავი, ძალიან მაგარი. რა აქვს ის განსაკუთრებული რამ სიმღერას, რომ ახალგაზრდები დააინტერესოს? აი, მაგალითად, მე როცა სანამ მივიდოდი ხოლმე სტუდიაში, არაფრით გამომირჩეოდი საერთოდ. ვიყავ ერთი ჩოლობრივი გოგო ლიკა კაველიძე, მაგრამ რა სახეობენ სტუდიაში მივედი, იმდენად კარგი თვისებები შევიძინე, თუნდაც ის რომ კონკურენცია არ არის მთავარი. მთავარი მეგობრობაა და ერთმანეთის გატანით წავალთ ჩვენ ყველაფერს. მაგალითად, ჩვენ დავდივართ კონკურსებზე, ზოგი იღებს პირველ ადგილს, ზოგი მეორე ადგილს, მაგრამ ეს ჩვენ აი არაფერში არ გვაინტერესებს. მთავარი ჩვენთვის არის მეგობრობა და ზუსტად ამისთვის ვიძვის მარინავასტაბელი, რომ ჩვენში დანერგოს აი ეს ნამდვილი მეგობრობა. და მე ვფიქრობ, რომ ყველა ბავშვი უნდა დაინტერესდეს ზოგადად ხელოვნების სხვადასხვა დარგებით. ეს არ იქნება მარტო მუსიკა, ნებისმიერი რამე. და ვფიქრობ, რომ ახალციხეში მაინც ეს არ არის დაფასებული.
სიმღერა, თუნდაც ცეკვა, ან სხვა დარგები. Და მე ფიქრობ, რომ მეტი ბავშვის დაკავება გამოიწვევს ამ სფეროში უფრო განვითარებას. Დავშვათ, ისწავლიან თვითონ რა არის სიმღერა, რატო ვცდილობთ ჩვენ რომ დავაფლოთ მაგალითად სიმღერას და მაინავსწაბელი რა სდებს თვითონ, რა შრომას დებს ამაში და გაიგებენ ზუსტად რამხელა ძალისხმევის ფასად უჯდება მაინავსწაბელს ეს ყველაფერი. ძალიან კარგი. უახლოეს მომავალში ხომ არაპირებთ კონცერტის გამართვას? აი კი, ვაპირებ. ამ ზაფხულს კიდე წელიწადში ერთხელ ადგილობრივებისთვის მართავთ კონცერტს. ეხა ვიყავით დაახლოებით ერთი თვის წინ პირველი ადგილები და გრან-პრი ჩამოვიტანეთ. სად იყავით? გიორგი საბაძის კონკურსზე ვიყავით, თბილისში ტარდებოდა კომპოზიტორთა სახლში. და ჩამოვიტანეთ პირველი ადგილები და გრან-პრი. ორივე პირველი ადგილი აიღეთ თუ? ანუ ერთი გრან-პრი იყო და დანარჩენი პირველი ადგილები. როდესაც აქ მართავთ კონცერტებს, თუ მოდიან ადგილობრივი მაყურებელი თუ ყავთ? კი, დაინტერესება ზოგადად უფრო ეს მეგობრების, ალბათ იმ ადამიანების, რომლებიც უფრო გათვითცნობიერებული არიან ზოგადად ამ საკითხში. მაგრამ მაინც მეტნაკლებად რა, ჩემი აზრით აი მეტი ჩვენს კონცერტზე მაგალითად ძალიან მე მიხარია რა ბავშვების მეტი დაინტერესება. ეხლა პატარა ჯგუფებში უამრავი ბავშვი შემოდის და უამრავი ბავშვი ინტერესდება ამ ყველაფრით და მე მინდა მოუწოდო ჩვენ ტოლო ბავშვებს რომ ყველანი მოვიდნენ და იქნებ აქვთ ჩვენზე უკეთესი შესაძლებლობები იმისა რომ გახდნენ კარგი მომღერლები ან მუსიკოსები. და უახლოეს მომავალში თუ გეგმავთ კონცერტის გამართვას? დიახ, ივნისის თვეში გეგმავთ ჩვენს კონცერტს, სოლო კონცერტს, ანუ და ზუსტად არ ვიცით რიცხვი, მაგრამ ყველაფერს გავაგებინებ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმრები, მე წარმატებებს გისურვებ. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს იყო სამხრეთის კარიბჭეს ახალგაზრდული გადაცემა სტუმრად ვაკოსთან. დღეს ჩვენი სტუმრები სტუდია პალიტრის მომღერლები იყვნენ. მე მომავალ სამშაბათამდე გემშვიდობებით, დიდი მადლობა რომ გვიყურეთ, კარგად ბრძანდებოდეთ.